აი დღესაცაც საოცრებას გადავაწყდიმას ვაგროვდი ბაჭიებისთვის რაღაც ფოთლებს და რაღაც ტოტებს და მოკლედ ყარს გამოურიყია გამოურიყარა ეს მოიტანა რა ეთქვა ვიღაცამ გადაყარა და ამ каранტინის დროს ვერ გაყიდა ვერ გაასაღა და მოიტანა ბლომად კომბოსტო რა წყალმა მოიტანა როიტყვა მერთვა გამოგვიგზანა იმიტომ რომ ხა ეს ერთ ცალ ახალ კომბოსტოში დღეს მივეცი ერთი ისა ერთი ლარი რა და ეს ახლა ბაჭიებს და კურტულებს ეყოფათ ერავი 1-10 დღე იქითაც წყრია კიდე მოვაგროვ ახლა ეს ეყარა წყალში რა ზედა იმას მოვაცლი და მშვენიერია რა წყალს გადავავლებ გაშრება და მშვენივრად შეჭამს ხელი პლუს ამდენი ტოტებია ეგეც თქვენი каранტინი აი ვერ გაყიდა ვიღაცამ და გადმოყარა რა წყალში აი ერთი ტაჭკა გავავს ნახე რამდენი კომბოსტოა ეხლა შეხედეთ აი როგორ არის გამორიყული ოპა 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 აქ უნდა გადავიდეთ ოპა ლომატარი მაინც უნდა გამეფრთნა ზევიდან. ახე რამდენი. ისეთი საოცრებები მოახერხე გასო. ნაგავი ხომ მოაქვს და მოაქვს. 500 ვიდეო გადავიღე აქაურ ბრაკონიერობაზე. წავედი.